საზოგადოება ზუგდიდელის ოფისში დღეს ეროვნული გვარდიის წევრებთან შეხვედრა გაიმართა. აფხაზეთის ომში მონაწილე ვეტერანებს ისრაელის არასამთავრობო ორგანიზაციის გენერალთა კლუბის წარმომადგენლები შეხვდნენ. მათი თქმით, ვეტერან მეომრებზე ორგანიზაცია ინფორმაციას აგროვებს და მათ სოციალურ მდგომარეობას არკვევს. გენერალთა კლუბის წარმომადგენელთა თქმით, მათი მიზანია მეომრებს სათანადო ყურადღება მიექცეს და სახელმწიფოს ჰქონდეს დეტალური ინფორმაცია მათი მდგომარეობის შესახებ. ეს ყოველივე გადაეცემა ასევე თავდაცვის სამინისტროს შექმნილი სურათი, რომ ნათელი იყოს მისთვის ხელისუფლებას და მას მედიას და იმედია, რომ რაღაც გარკვეული ძვრები იქნება, რაღამე თუ უკეთესად მიეცეს ყურადღება იმ ადამიანებს, რომლებმაც თავიანთი წვლილი შეიტანეს საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლაში. ეროვნული გვარდიის წევრი როლანდ მაკაცარი აცხადებს, რომ ის და მისი თანამებრძოლები დღემდე უსტატუსოდ რჩებიან. მათ მიმართ სათანადო ყურადღება არავის გამოუჩენია. მისივე განცხადებით სახელმწიფო უნდა დაინტერესდეს მათი მდგომარეობით. ეს ხალხი რომელიც ტერიტორიულ ერთიანობას იცავდა და დღეს წარმოიდგინეთ ამ ხალხს უბრალოდ სტატუსიც კი არ აქვს მეომრის. ეს ის ხალხი, რომელიც სოციალურად უცველია. ეს ის ხალხი, რომელსაც პირდებოდნენ, რომ საქართველოს ტერიტორიულ ძინავს აღგენისათვის გვებზროლა და კეთილდღეობისათვის ეს ის პატრიოტი ბიჭები არიან, რომელმაც ბოლომდე გაიღეს ყველაზე სანოყარი, რაც კონდათ სიცოცხლე და ყველაზე დავიწყებული არიან. და ჩვენი თხოვნაა და ჩვენი მიმართვა ხელისუფლებისადმი, რომ აღსდგეს ეს კანონიერი ხელისუფლების მოამართა სტატუსი. შეხვედრა 1 საათი გაგრძელდა. შეხვედრის მონაწილეებმა სხვადასხვა საკითხის გარშემო იმსჯელეს.